მან ფეხები იცხრილება ხო იცი აი ამ ხის ქვეშ აი აქეთ გაიხედე ხო მან დაყრიან ხოლმე რა ზევიდან გადმორბენის სადა სადა ნახირათ კაპიტანი მოვიდა წინიდან წინიდან გოგი გახედე შემოდი შემოდი სკედელზე დგას გოგი არ გამოუშვა მან არ გაუვარდე გოგი მან არ გამოუშვა თორე მომკლავს ის ვოკალი ეუმე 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 აგერ ყავს მომგარი 1 მეტრში ამე ეგეთი შეესწავა როგორ უნდა დავუშვა მოკალი ესე მოკალი კეპარა კეპა სადა გოგი რატო ვერიგე ამ კიდე მოვლენდა რა Yeah.
მეკუთხეს უყურე. შენთან არის, შენთან, ჩემ და შენ შორის არის კედელზე. წარმოიდგინე კედელი ჩემ და შენ შორის. აი ფანჯარა არ კლავს. გოგი ფანჯარას უყურე, რა თუ შეძლებ. სად? კარგი, ეო მე. ა? მე აქედან გავდივარ. დავადგები. საიდა, მინამული. არა, რა кайია, ბლად. ა? არი კიდეთქა. ზევით არის, თაზეც ასე. თაზეც ერთია. დაგნიზემ თაზე წევს ერთი. ო, დარი ვარ. ოხ, გოგი რა. გამოვიდა შენ დარი ვარ. კეპა მოკლესო. კეპა, აბა ვინ არის? ხედავ. დაგვაბნიე ყველა იმითი რომ კეპა გავიდა და შენ რა დაგივარდა იქ? რაღაც ხმაგა. აა და გამოვიხედე და რო გამოვიხედე. так, дайте.